გადასხმელი რა არის? თუ იმდენ ირბინე უბურთოთ. ანუ თუ ოდნავ ტვინი არ დაატანე, აქ რო ხუთია, აქედან წინ კიდე ორი ის მეთქი, ნახევარდამცველი და სუბურთი გინდა რა და გინდა უბურთოთ არ გინდა თამაში. და არ ზურება რა. ხანდახან ჯობია მეთქი რომ ოღონდ ეს რას ნიშნავს? იცი, იმათმა უნდა იცოდნენ. თუ იმათმა არ იციან და ეხა ვინ არიან იმაზე ფლანგებზე, ვინთან ვისაც ევასება რა, გიჟდება ამ იმაზე რა, 1 2 3 4 5 მოტრიალება 6 ხო? იმან თუ დაგიგვიანა, შენ ის ანუ შენ უნდა უთხრე, ერთად თუ ვარჯიშობთ, ერთად თუ თამაშობთ, რომ ძმაკაც თქვენ ყველა ერთი ერთზე თამაშობ და მე ვთამაშობ 3 ერთზე, ეს ერთი. მეკარე მეოთხე, გძელი პასი წარმოვიდგე, სად უნდა მომწე, რომ მეკარე არ გამოვიდეს, ერთი კიდე სუმე მიყვანს. ორშიც რო თამაშობ, ორშიც. მაშინაც ორი ერთზე, ერთად ერთი ფეხბურთელია მინდორზე, ვინც ორი კაცი იყვანს. არის თავდამსხმელი, ხო? დანჩენი ყველა ფაქტურად ერთი ერთზე თამაშობს. ეს ორი ცენტროლი დამცველი იყო, ამიტომ როგორც კი მიხვალ ერთთან, ის ეგრევე იმან იცის, რომ შენი იმან უნდა აგიყვანოს. აი ეს ორი ცენტრალური დამცველია, მე ყოველთვის იქიდან გამომდინარე, საით იყო ბურთი. აი დავუშვათ იქით იყო ბურთი, აი აქ. ყოველთვის ვიდექი ვითომ ამისკენ, ოღონდ აქ ფაქტიურად არ ვედექი. აი აქ. რომ ამან არ ამიყვანო, აი ბოლომდე არ გამომეკიდოს. აი იმიტომ რომ ძნელია ბურთი, მაზი, ეს ერთმანეთს ეჯახები. ყოველთვის ვიდექი რომ იმას ვითომ გონია რომ უკვე ამან ამიყვანა. აი აქ ამ მდგომარეობაში რომ დაუშვათ ვისაცა გიორგი თუ ზურა თუ ნუკრი თუ არ ვიცი ლუკა და ვითომ გავრბივა რა ვაჩვენებ აქ რომ ამას ვაჩვენებ ეს ყველა ვარიანტი ამას აკეთებს რა ინსტინქტია და ამოვდივარ მეორე ზონაში ეგრევე ჰოპ და ჰოპ ამოვდივარ ამას თუ მოვასტარი 3-4 მეტრი იქ უკვე ვეღარ გეტაკება ისე გიჟივით შესაბამისად ის იმანაც არ იცის თუ ამას ეშინია და იძახის რომ ეს ძალიან მაგარი ფორვარდია და ახლოს არიან ერთმანეთთან და ისე მოიყვანე რომ ხანდახან არის ორივე აქ ახლოს არის იმას შეხედე რას გულაობენ რა ერთი ერთზე მაგრამ აქ შემთხვევაში იგივეს უკეთებ ამათაც ან მეორე თუ ისეთი მზად არის პირიქით ვაჩვენებ ერთი ვითომ ამოვდივარ და ეგრევე გავრბივარ ზურგს უკან ანუ უნდა მოძებნო როგორ გავხდე ცარიელი. ანუ შენ რატო დავიწყე რომ ან 3 გიყვანს თუ 5-ზე თამაშები. ან მინიმუმ 2 კაცი გიყვანს. ანუ მე როგორ შეიძლება მე ვიყო ცარიელი. ესე იგი რაღაც მომენტში უნდა მოვიშორო ეს ტიპები რა. ეს დამწ ანუ მაგა ო ეს თუ არის იმ დღეს ვატოს უთხარი. ეს ბიგლი აკავთ არგენტინის ნაკრების 60 თამაში აქვს ნათამაშები რა. სოფლიო ჩემპიონის ფინალები და ისინი. ორჯერ მიცა ფეხში, როცა ამას ეს აჩვენებდა და გარბოდა უკან. ორივეჯერ ამოვიდა ცენტრალური დამცველი, ჩაჭრა და წაიღო. მოთხარ ერთად არ ვარჯიშობთ მეთქი? კიო, მოთხარ აი გამაგებინე მეთქი, პირველივე რო შენ აჩვენე და ზურგს უკან გაიქეცი და ამა ფეხში მოქცა. თვალებით, ხელებით, ფეხებით არაჩვენე არაუშავს მეორე, ანუ იგივე აღარ გა მე ვითომ ამოვდივარ ამომყავს ცენტრალური დამცველი და ამ პირიქით ვითომ ეი ლუკას ვითომ გავწი და ამოვედი რომ ეს ბურთი გავიჩერო და აქედან რა ვიცი ვინც დამეტაკება გავიხსნა 2 მეტრი ხო უნდა მოუგო ამათ 3 მეტრი იგივეა დაცვაში აი ბურთი გარეთ რო არის წამომოიწი ამას ატო გიხსნით რომ გავაკეთებთ ახლა. აი შენ გაგბურთი. მოდით რომელიმე ვითომ ხარ დამცველ. ეს ხო ეგრევე ამას რანაირად უნდა ვაჯობო ახლა მე. თუ აქ მომივიდა პასი ყველა ვარიანტში ფარავს ხო უნდა და ეტაკება რა ან უნდა ისე ჩამოვიღო მოვტრიალდეთ. ანუ იგივეს ვაჩვენებ აქ და გავრბივარ აქ. ეს იგივეა, რასაც ვაკეთებთ ვარჯიშს. ანუ თუ ვარჯიშზე არ ვიცით და არ ელაპარაკები და არ საუბრობ, ის უბრალოდ აკეთებს და მეც ნუ ან თუ ან იგივეს ვაკეთე, ანუ ეს აკეთ მომყავს რა მან ეს ნაბიჯი გააკეთოს აკეთ. შენ თუ მე თუ ესე გაჩვენე
აკეთ ხო დგავან და ეგრევე აქ ხო წამია უკვე რა მოსტრებაზია. ანუ ორი მოძრაობა არის ყველაზე მაგარი რამე. ოღონდ ეს სუ იმით ყოველდღიურ იმაში ორგოლსო თამაშობთ ვარჯიშზე ან ვიღაცას ხო რჩებით ხოლმე ბიჭები და გეუნებია რომ ჩამიწოდე რა და მოდი ხართ აწვის კი ყველას ევასება ეხა ხო დუდა მაგარი გაიტანდა ჩაიწერე ინსტაგრამზე და მთელი მუღამი არის ეს ტიპი როგორ მოვიშორო ხო გინახე ცენტრალურები ეგრევე რო დგებიან ეგრევე იტალიელები ეხვევიან ვაფშე იძახის რომ მოიხედავს და სამიერზე არიან რაღაც უყურებო შეჭამეო მე არავინ არ არის მეტი ვიღას უნდა მოხდეს როგორც კი ჯდებიან იყურ ანუ ეს უნდა მოვაშორო ანუ რა ქვია შენ დიმა რას ო გადმოდგი ფეხი და გავრბივარ ეგრე შენ აქ უკვე უნდა კაი პასიც და ცუდი პასიც გადის უდარები არ დაარტყათ რომ რამე ტრავმა არ მიხელებში აი ეგრე ბურთები ბურთები ხელებში მიეცით რომ ეკარენ ბურთი მოგწეს აი ხელში ხელში მიეცით ნუ ახტუნავებთ რა აი დაიჭირე ეგ ბურთი თო ე სადუ სადაგდებ მაგას აბა უდარ არ გვიდა ხელებში მიეცით რა ეხლა გეტყვით გაიტანეთ მეთქი და ყველას ხელებში მიცემთ კაი დავისვენეთ მეკარეები დარჩით ამის მერე გამოვცვალოთ ეხა ჩოულებრია დიგივეს ვაკეთ ოღონც მესამეზე ერთი დამიბრუნე ორი შენმაძლევ მე ოღონც ეცადეთ რომ მეკარეს ხელში მიცეთ იმიტომ რომ გახურდეს რა თქვენ მაინც დარბიხართ ბურთს ურტყავთ წავიდა ნუ ამდეს ნუ გაუყურებთ ცოტა სწრაფად რა თუნდა ამდენი წრის დარტყვა 1 2 აი ეგრე 3 4 5 აი ეგრე მომეცი კიდე უფრო მაგრად ხო ატყობ რომ მელოდება ბურთი რა კაიყო აჰა კაი ეს ბოლოა და შევიცვალოთ მეკარეებით შეიცვალეთ. აი ეგრე, გაუშვოთ, აი ეგრე, ხედავ? მიდი ცოტა თუ გინდა შეუსრულეთ. ოღონდ ისეთი უდარა არ, აი შესრულება, აი გაუშვი კიდე, შეგეში და რა ქვია შენ მეკარე? კოკა. ლუკა გეშინი, აი პანიკაში ხარ, არ გააფრინე, ოღონდ მოარტყი კარგად, მიდი. რო დაეთყოს რა ეგრე. თუ სადმე ცუდი პასია გაასწორე. ესეც უნდა გაწიო. ანუ მე ეს უნდა სადღაც უნდა გავ თუ აქეთ გავწევ, ნუ პრინციპში მომზდევს, ხო ხვდები? აქედან მარტი შენს ამასაც ხო ფეხი აქვს. ეს ამას აკეთებს. ერთი მცვლელი მოდი. ძიმა ხო? უკვე ძი მარცხენა ფეხი გადმოდგი რა. მოდი თავდან მცვლელი. ეხლა როგორ ფიქრობ, ეს ბურთი გააძვრინე აბა? გაძრება? ნუ რა ეხ ნუ კი როგორ არ გაძრება, მაგრამ ის უნდა რა, რა ქვი, ინიესტა, ხო? ანუ ეს უნდა მოვაშორო ძიმა. მე თუ შენ გეთამაშები ყველა ვარჯიშზე, მინიმუმ ვარჯიშის წინვა და მოდი აქეთ, ესე იგი ძიმა უნდა მოვაშორო, ხო? და გეძახი. ოუ! ანუ რას აკეთებს ეს? ოდნავ აკეთებს და აქ უკვე შეიძლება. მომე რო გავაზრინო რომ აქ თუ გავაჭერი ესერი პრინციპში ძალიან საშიშია უკვე მინიმუმ ხელს არ კიდებენ აქ ხა უკვე ამას ხო ვეღარ იზამ რაც გინდა ისქენი მერე უნდა გაისწორო და ბევრი არ უნდა ეხა ფიშკები მომის კიშკი კი არა ის მომეცით კაი ამას დავაყენებ არ მინდა ანუ პირველს ვაკეთებ ოც აი ეს არა
ეს არა. ესე ვერ ბევრი გონია რომ ეს არის ერთი ნაბიჯით. ანუ რო აკეთებ ამას, ამივეთი ცვლი დვიჟენიას. ეხა პასი ცოტა ისექენით რომ გავიგო. ანუ რო მოვდივა, მიყურე, ოპა! და ამას ვაძრე, არა, ორთაშუა იძლევ შენ. შენ აქ იძლევი რომ მე აქ გავყო, თუ გამომედო პენალია წითელია. თუ არა და ერთი ერთზე ვარ. კაი? და აბა! არა, მე ვაფშე არ ვიყურებთო. წახვედი, ეგ აი ამას აკეთებ. აი მოდი მე გეთამაშები, რა ქვია შენ? საბა! საბა, საბა, საბა! და არაუშოს. ნუ აქ წავიკითხეთ, არ გამოვიდა ყველაფერი. შენ წახვედი ეგრევე შალახოზე. ამას ეთამაშე ბურთი ამას აქ. შენც მოიტყუე რა, ვითომ მიყვები. მიდი. და შეასრულა. აეგრე. აეგრე. მიწი, მიწი, ახლა მე მიყურე, მე მიყურე, მე მიყურე. აა! აეგრე, кайიყო. მოვიდა. დაიჭირე არაუშავს. რამჭირსთო? შეასრულე, ნელა, ნელა. ის არ გვიდა ბევრი სირბილი. არის. ვერ მივეცი, კი მივეცი. ნახე, ნახე. ყველაფერი გამოგივიდა და ვერ შეაგდე ის ვერ გაისწორე. მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი. რომ შენ კი არაკეთო მარტო. ანუ ის მაგას რა აზრი აქვს? მე კარგად გავაკეთე და შენ ვერ მომეცი, ან შენ მაგრად მიეცი და ის არც იყურებ. ანუ ერთად უნდა იყოს. ამიტომ აი ეს რო ოპა! და აქედან დავიჭირო და დავამთავრო. მიდი აბა. ნახე სადა აი ეგრე, кайიყო. აბა. აი ეგრე. кайიყო, ცოტა წინ უფრო. არ უნდა ამხელა უდარებიტო. ბაჩოკი შეუცვი, ცოტა მაგარი მიეცი. кайიყო, кайიყო ეგ რო იცოდე. აი ეგრე, кайიყო. ვინ არის? მოვიდა, მოვიდა. ვახ, ბიჭო, რამჭირს თუ აცრა გავიკეთე და ჯანზე ვარ. აი ეგრე და შეას დაამთავრე. მიდი, ბოლო და გავტრიალდეთ. აი ეგრე, უფრო წინ, აი ეგრე. მაგრამ არ დაგავიწყეთ რომ ეს უნდა მოვაშოროთ. ეს უნდა გავწიოთ. აბა. მოდი აქ დადექით, აი აქ ამის უკან. მოდი. სამი კაცი. მეკარეები არიღლებიან, ორნი არიან. ეს პასი უფრო მარტივია ბევრად. წავიდე, ვინ არის? მაგარი, ფეხში მაგარი მიეც. კიდე უფრო გაისწორე. აქედან მოგასწრებ. წაიღე რა. ვინ არის? წაიღე, წაიღე, წაეგრე. არაუშავს. წაიღე, წაიღე, აეგრე. აქეთ არა, იქით წაიღე. აქეთ, აქეთ არიან დამცველები. წაიღე, აეგრე. კარგი იყო. წაიღე, აეგრე. დადიქით. არაუშავს, არაუშავს. ნუ ჩქარო პამას, ხარისხიანი გავაკეთოთ. მოდი შუაში. მომეც, აი და ეს ერთი წარმოიდგინე რა, ხო ხვდები? ერთი, გამოდი, გამოდი. და წაიღე, აეგრე. წაი, ნუ აჩერებთ ბიჭებო, დამიჯერეთ რა. ბურთი წაიღე, ეგ იგივია რო აი კაცი რო გაზის. მომეცი. ნუ აჩერებთ. ყოველთვის წაიღე. და აქაც რო წაიღე. ხელი შენ ყოველთვის ხარ ჯანზე ხარ. აქაც რო დაგჭირდეს, როგორც კი გააჩერებ, ქაჩავს, როც გაგეცალოს უკვე აღარა გაქისა. წასაღებად ყოველთვის მარტივია. რომ ტრიალდები. წაიღე. ამიტომ ექსში ყოველთვის წინა ხარ. თუ მითუმეტეს სტრაფი ხარ. ჩემპიონს 80 პენალია წელიწადში. ბურთი უნდა გავაჩერო. ბაჩოკით, აი ეს მომეცი, შუაში მომეცი. უყურე, ოპა, რას და დვა. ხო? ხვდები? მე უნდა მომატყუოთ. მე და შენ ისევ მე და შენ ერთად თამაშობთ. ანუ, რო იცი და წავიდა არა და აქ თავარია რომ პოსტო გაარტყა. არ წამოიღო, არ დაგავიწყდეს.
სპორტი უნდა გააჩერო. შენ ამას ტოვებ და ტანით მოდიხარ. და უბრალოდ უნდა მოარტყა და მეორე აღარც გაიხედო. და არტყა. აბა. კაი, ყო პირველ ჯერზე ძალიან მაგარი, ოღონდ მე არ მოვტყუდები. არ მაჩვენე ბოლომდე. ვითომ მაჩვენე რომ მიგაქ. კიდე უფრო, კიდე უფრო დამაჯერე. ეს რაღაც გინდათ ისე აგდებ. არა, ხედავ, ჯერ ბურთი არ იყო მოსული. შენ უკვე აკეთებ რაღა ბურთიანა უნდა მოგატყო, ხო ხთები? ბურთიანა მომატყო. აი ეგრე, კაი იყო. ოღონდ კიდე უფრო. კიდე უფრო წაიყვანე. აი ეგრე, კიდე უფრო ბურთი არ წაიყო, ბურთი დატო. რა ხდებათო? აი ეგრე, არ წაიღო უფრო მარტივია. კარგი იყო, მაგრამ არ წაიღო. ხო ხედავ, ერთი და ორი ძნელია, დატოვე ბურთი. დატოვე. აი ეგრე. კაი იყო ძალიან. აი, ადრე მიდიხარ ისე, ჯერ არ მოსულა ბურთი. იმას ეთამაშე რა. მიდი. აი ეგრე, აი ეგრე. კიდე უფრო, აი. აი, დაწკა. აი ეგრე, არაუშავს. ეს რასაც დავაყენე, ეს არის აქსიომა. არაფერს არ უყურებ, მე ამას ბოლოში გავაკეთებ. ურწყავ ისევ ბაჩოკით, პადიომით არ გადის გოლი. პადიომით გადის აი ის რომ ურწყავს მეკარე იქიდან. აქედან გადის ბაჩოკი. ნებისმიერი კაი ჯარიმა, ნებისმიერი კაი აი ეს ადგილი, ეს არის შესრულება. ეს არის რომ მეკარე ვერ მიწვდეს, ეს არ არის უდარა. ეს არის აი არ ვიცი ამას რა ქვია, აი კაი მოდება და უნდა წავიდეს იქით. ეს არის ექსტრა, იმიტომ რომ აქ მაცარიელი არ ახარ ხოლმე და გინდა რომ მოაშორო. ეხა იგივეს მე აქედან ვაკეთებ, აი მაგალითად ესეც ხო არის რომ აქედან ხო აი შენ აქეთ რომ მოგძდევს რა. შენ ხო ამბურც ხანდახან ზონაშიც ხო მომეცი უყურე ვითომ აქეთ მოდიხარ. ონც ტოვებ ისევ. რომ ამას ვითომ ხო ჭკვიანები რო არიან, ამოდისო და აქეთ რჩება. და იგივე სისწორებ იქით მომეცი, ონც უკვე, არა, ცოტა ისეთი მომეცი, რომ აი ვითომ გიბრუნებ. მომე და აქეთ ისწორებ და აქედან მიდის ეს ბახ. ფეხში მიეცი მაინც გაიგე. ამოდი, ამოდი, ამოდი ჩემთან, ამოდი. აი ნუ გარბიხარ ადრე. აი ყურე, წადი. ვითომ მოიბრუნებ. არა, ისევ წამოიღე. ნუ მოგაქ. ხო. ზონაში თხო, შენ ფეხში აღარ თხო ამბურც. ნუ გარბიხარ, მაცალე. ხარისხიანად გავაკეთოთ, რომ მივხვდეთ. აი, ვითომ მიბრუნებ. აი ეგრე. კაი იყო ეგა. უბრალოდ კიდე მეტი, ვითომ მიბრუნებ. აი ეგრე. კაი იყო ძალიან. ამაზეც შემილია მოგც. მიხვდი? აი ყურე. ხო, ხო. ან იმიტომ გეუბნები, შეიგდეთ მეთქი. მე აი წარმოიდგინე გძელ პასს რო აძლევენ და რო გარბის ტიპი და რო აჩერებს, აქ რჩება და შენ გინდა თუ არ ეს ყოველთვის უნდა მიარტყა. ანუ თუ ამას არ აკეთებ რა. ხო ხვდები, აქ უკვე როგორც კი სადაც მოგდის, წაიღე. ხო. არაუშავს, კარგი იყო. მე ვერ მოგეცი. აი ეგრე. მე რაღარ არის, სადმა ძლევ, რატომა ძლევ, ეს რა არის? რაღარ არის, მოგეცი ნუ აქა მეტრა ნახევრიანი და საწავიღო. წაიღე. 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 აი ეგრე. კარგი იყო. აი ხაი თვალით მანიშნე სად გინდა? მე სუ აი სუ თვალით თამაშობდი. აქ აი ხა. აქ მომი, აქ მომი, აქ მომი. აი ხანდახან არის. აი არ მეზარება რა. აი ხე აუ ჩააწოდე რა გეხოთე. მოდი ამიყვანე რა. უკან. აქ დინახია ცარიელი თავდასხმელი. დადი მიდი აუ ჩააწოდე. და ესე როდგე. დადექი წი ჩემთან შენ წი და შე წი შენ აიყვანე. მიდი აიყვანე უკან.
რა რა ხომებს? საბა. საბა, გაიყვან. გაიყვან. კაი, ეს ერთი. ხო გაიხს. მე აბსარვაკეთ. ეხა მეორე გაიყვანე, ან ან დავშოთ აიყვანე. ხო, ეხა ლექსიკა რო დააგდე. და ხო? აქ ეხა ამას გავაკეთებ და ისევ გავძრები და პრასტრეს გავაკეთებ, დაგიბრუნებ. ეს ერთი. ეხა აიღებ ურთი. ეხა ჩვენას ვაკეთებთ უმეტესო, მოდი აქეთ. ორივე გარბივართ ხოლმე იმასთან. და ის ვერ გავ, წავ, მომაჯექი რა, მომაჯექი. მომაჯექი, ვახლოს, ეს იძახის. ანუ, იქიდან მორბიხარ, მორბიხარ, ამას უჭირავს რა. და ნუ ატყობს რომ გაზის რა, თუ დაგიბრუნა სიკვდილია, ვულკანი და ამ ეხა უყური ძალიან მარტივი. დაუშვა თუ არ გამოვიდა რა ეს. შენ იწებ. ანუ შენ რა ქვია? როგორ? ლაშა. ანუ ამარო ეს არ გააკეთოს. დამცველმა. ეს თუ არ გააკეთა, შანსი არა, რომ სად მიდის რა? ეხა იქიდან გამომდინარე, საიდან იწებ? თუ აქეთ გინდა? ხო? ამოდი ხარ? და აქ ეხა უკვე აქ ვიღაცას კედელს აძლევ თუ რას თამაშობ? ანუ ვისი თქვა მინდა? საიდანაც იწებ? იქ ტოვებ ფარს. ან უკვე ესე შეიძლება რა? შენ მეუნები რომ გაიყვანეო. ორჯერ ხო გავაკეთეთ. ხო და შოთი შენი ჯერია. შოთი შან მე აღმოვშთი წინ. ხო ხდება ისინი შეგონია ფიქრო ფეხო ტრენერები რასაც გეუნებიან ყველაფერი გამახსოვრდებათ. იგი ანუ შენ მაქედა შენმა მითხრა რომ შენ ანუ რა მე მომყავს და შენ გარბი ხარ ზონაში. ანუ ამიტომ ვიძახი თუ ერთად ვარჯიშობთ. შენ მე ჩემია თვალი მუხლი იქიდან რომ გეტყვი მაცალე. ამას კი არ ვაკეთებ და ვითომ ყველას რომ ვატყუებ. მაცალე არა ვარ, ნუ არ მისულა რა რაც გავაკეთო. 5 მეტრია. ხო ხდები რა იგივე მაუტი. ხელში უჭირავს 55% ვაძლევ დიბათ. იმიტომ რომ შენ აიყვანე რა. აი ხო ყური გაიყვანე ორი თემა. შეგილია აქაც ხო პრინციპში აქეთ უფრო მეტი ხალხია. შო ვიღაცა ჩამოვიდეს ხელი შემიშო. იქ უკვე შეგილია უთხრა რომ მეორე მინიმუმ მეორეზე ხო მიხვდები რომ გაიყვანე ნიშნავს რომ აი აქეთ. აი აქ დადიქი რამდენი იძგინდა მე. აიღეთ ბურთები. აი აქ შორს არ წახვით. ეს ბეკარეების ვარჯიშიც არის. რო იცოდეთ, არ ვიცი ბეკარეების ძველები რას ამბობენ პრინციპში ყოველთვის გეუნები. აიღე ბურთი ფეხში. ადი ცოტა ზევით. უყურებ ნიშნობა არა, აი კუთხე. რას აკეთებ შენ აქ? ადი ხარ ზევით, ხო? და დაარტყავა. დაარტყი, დაარტყი. შენ რას იძახი? არა, არა, მაცალე. შენ რას იძახი? არა, მე რას მეუბნები? შენი კუთხე რომელია? შენი კუთხე რომელია? აქეთა? ანუ მე რო ასდგევარ, შენი კუთხე რომელია? ანუ რა უნდა მითხრა? არა, ფეხები არ გაშალო. აი, მიდი, დაარტყი უდა, რა დაარტყი. როდეს რა? მიდი. მიდი უდარები. ყველებში არ მოხდეს. აჰა, მიდი. მიდი არ ყველამ რა, მაინტერესებს თუ მაინტერესებს მაგალითი გაიტან თუ არა. აა მოიცა. ეხა უყურე წინ არ კეთდება, ეს კეთდება ასვლა. კალათბურთ ხო გითამაშიათ? სად მიდის? აქედან არისოს. უკან მოდის. ანუ შენც უნდა ახვიდე, აქ ვერ დაგაფარებ. აქ თუ წამოხვალ, აქ დაგაფარებ. მიხვდი? ეხა მე გავშლი ფეხებს. ვისი ბრალია? ჯიგარი ხარ? ყველა აი ძალიან ტოპები აფარებენ ეს. სერჟერმენი, მადრიდი და ჯე ბარსა არაკეთებს. დაანჩენი ყველა შლის, ყველა ტრაქს უშვერს. პირველი რაც უნდა გააკეთო არის ფეგბურთელმა უნდა ეს დადექი
არ უნდა თუ არ ატყუებ კაც. დამიდე კი. ანუ უნდა ახვიდე. ხო ხვდები? რო ეხა ამან ჯერ მე ეს ერთი ორივე მხარეს ასა თუ ეს ახოს არის და გაშალა. ჩემი გადასაწყვეტია რა. მიხვდი და მეკარე ხო და ეხა საიდან დაიწყო? აბა შენ მითხარი მარცხენა მარჯვენა. ჩვენი მარცხენა რომელია? ეს ხო? ანუ შენი თუ მარცხენა ეს არის, ჩემი მარჯვენა გამოდის, ხო? ანუ მარცხენა იმათი კი არა. ჩვენი, ანუ მე თუ ვერ მოვასწარი და ესე ვარ. აი, გაისწორე და ესე ვარ. შენ ხომ მე რას დარჩი? აი, შოთი მარცხენა. რომ ნახე შენი კარები. შანსი გააქვს შეგდების. ანუ ეხა რა შანსი გაქვს? მე თუ გაჯი ვარ და გავაკეთე ეს. და აქედან იწყება დანიშ. ან მარცხენაზე გაისწორე, იგი და მე შენ რას მეძახი? შოთი მარცხენა, ხო? იტორ ნახე რა პატარაა შენი კარები. და თუ გავშალე და ესეც აქ ირტყმება, ბიჭებო, რო იცოდეთ. ყოველთვის ბურთი ირტყვა საყრდენ ფეხზე. ამას ხო დგავ? ამაშლი აქ კი არ ირტყმება, აი აქ ირტყმება. ამას ვერ აკეთებ. ანუ ეს ხო დავდგი და აი ამაში ძრება ბურთი. საყრდენ ფეხში იძრება. ანუ თუ მარცხენა რომელი ყო, ხო, მიდი და ურტყავს თუ არადან უეხა ხანდახან არ გამოდი. ამას წამიერი გადაწყვეტილება უნდა. შესაბამისად, როცა აქ მოდიხარ, პირველი არის ეგ, როგორი იქნებს, მეორე არც ერთ შემთხვევაში არ მიდიხარ აქ. სუ გადიხარ. აქედანაც სუ გადიხარ და აქედან ურტყავ ან დანიში ან ბლიზნიში. გაშალე? შენ ბრალია. მაგრამ გოლი ორივე გაუშვით იდეაში, ხო? მე ხა აქ დამცველ ამა თუ აძლევ რა. თუ არ გაფარები იქები სუ არ მოდის. ედა ეხა სპეციალად გაგიშალე. მაგრამ შენ მაინც დანიში დაატყე. ხოა ნუ არტყავთ ესე ბახაბუხით თო. აუ მოარტყით კარებში. აი ეგ არ უნდა პადიომით ბაჩოკით. ხედავ არ არის მარტივი. აი ეგრე ხედავ ისიც აიღო, მაგრამ მინიმუმ შენ მოახერხე. ეხა აქედან. შენ მიკარნახე. რატო ხარ ჩუმად თო? წაიღე. ვენიფან. აი. კაი. ხო. აა. კაი იყო. ფორმაშია და. მიდი. არა, მატაობას არა ვართ. რა ხაჩიკოს და კიკლაძეს მოიყვანე მატავეთ. აი ისევ აქ აქ ხედავ? ვისი თქვა მინდა? აქედან ვერ დაარტყო. შუიდა, ანუ რა ხდება? ერთი გავწიე დავარტყე. გავწიე გვერდს, ანუ ტიპს გავწიე და ნუ ვატყობ რომ გაშალა და მიწიდან დანიში. გაწიე. მიდი. აი. აი. გაწიე. აღა ნუ გავუყურებთ რა. ყვით აი აი მოდი. მოტრიალდი ზურგი დადექი. ზურგი დადექი. აი ყურე. არ ზურ არ გაინძრე. აი ბურთი. კარები გახსოვს? აჰა მართლა. უკან ხო არა გაკ. კარები გახსოვს? ხო გახსოვს ეხა კარები როგორ დგას? მე კარე სადგას? აი აქ, აი აქ, აი აქ. აი აქ ა? აი ეს არის შენ ზურგს უკან კარები. მე კარე სადგას მითხარ თითი საით გავწიო. აქეთ? აქეთ? შენ ზურგს ეს არის აი ეს. აი ეს კარები. აი ეს არის შენ უკან არსებული კარები. მე კარე სადგას. აი ყურე დადექი. აი მე დავდექი. მაგრამ ხე აბა კარები. მე კარე დგას აი ამ ძელთან. სადღაც ალბათ 2 მეტრში. ანუ მე ვიცი კარები სად არის. თუ მე კიდე ხა ეს თუ მოვასწარი ძალიან მაგრამ არ ჭირდება. მე უყურებ თუ დამწოს მოვაშორე ფეხი,
უნდა იტრო გძელი კუთხე ის არის. თუ მომასწრო და გაშალა ორი შანსი მაქვს. იმიტომ რომ მაინც ფიქრობს რა იხევა აქედა. ეხა აქეთ რო გაგბურთი. აქეთ. გაწიებურთი. მაცალე. მე მკითხე მეკარე სადგას. უფრო ახლოს დგას პირველ ძელთან. ანუ ეს აღარ მინდა. აქ მე თუ მოვიგდე ეხა იმას სადღა უყუროთო? თქვენ წელიწადში იცი რამდენს ვარჯიშობთ? დათვლილი გაქვთ? 356 დღეში რამდენს ვარჯიშობთ? სულ 7 დღეს. სულ 7 დღეს მაქსიმუმ. საათებით, საათნახევარი. რო შეკრიბო, არის 7 დღე. 10 წელიწადში არის 70 დღე. და უნდა აჯობო რამდენ ადამიანს. თები ცუტხასიაძე ყოფნაც აღაშველის. მერე ტკივილი, ახალი წელი, რაღაცეები ხო? ინსტაგრამი, TikTok-ი. ბატოშკა ვენა, ხე ამაგ რა თარი? TikTok-ზე. აბა თქვენიც. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ. ყველას მადლობა. ასე არ ვიცი. შეიძლება ფასო წეთღვენელი დღემდე თქვა ყოფილი ხარ და აი ფეგურტ მე არ მეგონი ვარჯიში უფრო სხვა სპეციფიკა ყოველას ჩემი აზრით მარტო ფორვარდების არის ფორვარდის უბრალოდ ყველაზე რთული საქმე ავარიათ ამ თამაში ყოველას უნდა მოწყდნენ ყოველას უნდა აცდნენ და ეს ბოლო ასე თავარია ფეხბურთში გოლი უნდა გაიტანო შესაბამისად სულ ყველა ამათ უფრო უშლით ხელს ვიდრე დავუშვათ მარჯვენა დავცოს ან მარცხენა დავცოს ან ნებისმიერ სხვას შესაბამისად მაგრამ სპეციფიკა როგორც მეკარეებს ჭირდება ცენტრალურ დავცველებს ყველას თავისი ინდივიდუალური პროგრამა აქვს ესე მგონია მე ალბათ ჩემი გამოცდილებიდან უფრო მეტი შემიძლია ბიჭებს გადავწე ამიტომ ეს ვეცადე რომ ამეხსნა რომ ორიენტაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრი ფიქრის დრო არ გაქვს, უნდა იცოდეს ად რა არის, როგორ არის ერთმანეთში რომ თამაშობ, რატო აქ ამას დიდი უპირატესობა, იმიტომ რომ შენ იცი მე საით შეიძლება წავიდე, რა გაჩვენო, როგორ გავხდე თავისუფალი, რომ შენ მე პურთი მოვაც. ამიტომ აუჩეთ. მე მგონი მათთვის თუ საინტერესო იყო ეს უფრო მნიშვნელოვანია. უფრო მეტი ვიდეოსთვის და ინფორმაციისთვის გამოიწერეთ GOAL.GE YouTube არხზე.